Რუსული კანონის საწინააღმდეგო აქცია ბათუმშიც კანონის მიღება საბოლოო დაასამარებს საქართველოს მოსახლეობის ისტორიულ მიზანს გახდეს ევროკავშირის წევრი, აცხადებენ სამოქალაქო სექტორში. ბათუმში ევროპის მოედანზე არასამთავრობოების ორგანიზებით მოსახლეობა უკვე შეიკრიბა. ახლა პირდაპირ ეთერში ვრთავთ ჩვენს კოლეგას თამარ თედიაშვილს. თამარ, მისმენთ. დიახ, უკვე 10 დღიანი, თითქმის 10 დღიანი უწყვეტი საპროტესტო აქციებია მთელ საქართველოში და მათ შორის ბათუმშიც ამ წუთებში ევროპის მოედანზე იკრიბებიან აქციის მონაწილეები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, რიგითი ბათუმელები, სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წევრები და მხარდამჭერები. არა რუსულ კანონს, ჩვენ გვინდა ევროპა. ეს არის დღევანდელი აქციის მთავარი სათქმელი და მაშინ, როდესაც ბათუმიდან დღეს დილით ვიხილეთ, როგორ წავიდა, წაიყვანეს იძულებით ძალიან დიდი ნაწილი ადმინისტრაციული რესურსისა. ამ წუთებში ბათუმში იკრიბებიან მოქალაქეები. ჩვენ ნახეთ არაერთი პედაგოგი, რომელიც წავიდა სახელისუფლებო აქციაზე, წამოვიდა თბილისში რუსთაველის გამზირზე და ამის პარალელურად აქ ბათუმში აქციაზე იმყოფება პედაგოგი ლადო აფხაზავა. სწორედ ლადო აფხაზავასგან დავიწყებთ და ლადო აფხაზავასთან საუბარს. ბატონო ლადო, იმის პარალელურად, რომ ძალიან ბევრი პედაგოგი დღეს იძულებით, ნებით თუ უნებლიეთ, თავისი ნებით ზოგი იძულებით წავიდა ხელისუფლების ორგანიზებულ აქციაზე. თქვენ ხართ აქ და აპროტესტებთ რუსულ კანონს. რა არის ამის მიზეზი? მე დღეს ჩავატარე 7 გაკვეთილი და მე წამოვედი აქ. ასე რომ ძალიან სამწუხაროა, აი ძალიან სამწუხაროა ქართველი პედაგოგები სამარშუტო ტაქსებში როგორ იმალებიან, ან დასამალი რა აქვთ. ძალიან ისეთ აქციაზე მიდიან, რომ იმალებიან და ეს არის ყველაზე სამარცხვინო, როდესაც ქართულ პედაგოგს არასოდეს არაფერი არ შეშლია და არც დამალულა და ძალიან წყინს და ძალიან გული მეტკინა იცრემლებიც კი მომდიოდა, რომ აი ქართველი პედაგოგი როგორ იმალება სამარშუტო ტაქსში. ეს არის რავიც განადგურება და ხელისუფლებამ რა დაუშავეთ პედაგოგებმა ასეთ დღეში რო ჩააგდეთ ჩემი კოლეგები, რა დავაშავეთ ამისთანა. მაგრამ რაც საქართველოში ხდება, ალბათ ეს ყველაფერი არის დასაწყისი. ეს აქციები ძალიან მალე არ დასრულდება, ეს ძალიან კარგად ვიცი და ეს არის ზღაპარი, რაც ეხლა ხდება. ქართველი ხალხი არ გაჩერდება. ის ხალხი, რომელიც აქციაზე დღეს არიან, ისინი ყველა მოუბრუნდება ხელისუფლებას, იმიტომ რომ დღეს მიდიოდნენ ადამიანები და არიცოდნენ რა საპროტესტებდნენ. ყველა ამბობდა რაღაცას ვაპროტესტებ, ცუდათაა საქმე, ცუდათ რომაა საქმე ხელისუფლების მიერ ორგანიზებულ აქციაზე კი არ უნდა წახვიდე, არამედ უნდა წახვიდე და გააპროტესტო. დღეს პატრიოტიზმი ის კი არ არის, რომ ხელისუფლებას ემონები, ხელისუფლება გინდა გაამართლო, ხელისუფლებას დაძახილზე მიდიხარ. ეს კი არა პატრიოტი. დღეს ხელისუფლებას რომ გააკრიტიკებ და დაანახებ რეალური პრობლემებია საქართველოში და იმ პრობლემების მოგვარებასთან ერთად რაღაც შენს გვერდით დავდგებით, რამდენჯერ სადა ქართველმა ხალხმა ხელისუფლების გვერდში დგომა, ამდენი არჩევნები მოიგენ, ამდენი წარმატება მოუტანა მათ პოლიტიკურ პარტიას და სამაგიეროდ რა მივიღეთ? მივიღეთ ის, რომ მეორე წელია შემოაგორეს კიდევ რუსული კანონი და კიდევ ამდენი ხალხი ხან იქ თბილისში მიყავენ, ხან მოყავენ და ამდენი ახალგაზრდობა ქუჩაშია გამოსული და არაფერი პირიქით დაგვცინიან. აი ერთ-ერთი პარლამენტარი წერდა, რომ დაგცინითო. აი დასაცინი ვინ გახდება ცოტა ხანში? ძალიან მალე ნახავ. როგორც პედაგოგი, რა სეტყვით იმ პედაგოგებს, ვინც დღეს, როგორც თქვენ ახსენეთ, სამარშუტო ტაქსებში იმალებოდნენ და რწმენოდათ, რომ იმ აქციაზე მიდიოდნენ? რა ვიცი, ახლა მე რა უნდა ურჩიო იმ პედაგოგებს? მე ვერაფერს ვერ ურჩევი. აი თვითონ დაფიქრდნენ და თავიანთი მოსწავლებს ხვალ, როდესაც ისინი გაკვეთილებზე შევლენ, რა თვალით შეხედავენ თავის მოსწავლებს და რომელ ევროპას, ევროპულ ღირებულებები უნდა ასწავლოს, ან როგორ უნდა მოამზადონ მისი მოსწავლეები სამომავლო გამოწვევებისთვის, რა უნარჩვევები, რა დამოკიდებულებები უნდა მისცენ მოსწავლეებს, როდესაც
თვითონ თავრობა რო დაუძახებს მიდის და თან იმალება. მადლობა პედაგოგს ლადო აფხაზავაც სუსმენით. როგორც გითხარით, აქ არიან პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები. ლევან გორგილაძე, პარტია ახალის წევრი ახლა ჩვენთან ერთად. ლევან, დღეს ვიხილეთ მეორე მოსმენის წინა განხილვები და გაუგონარი ცენზურის პირობებში. რას ნიშნავდა დღევანდელი დამოკიდებულება ხელისუფლების გარდა იმ აქციისა, რაც ამ წუთებში მიმდინარეობს როსთავალის გამზირზე? განხილვები რას ნიშნავდა და რისი მაუწყებელია თქვენთვის? ხო, წარმოუდგენელია ასე გაგრძელება. ლება უბრალოდ ხელისუფლება გადასულია თავიდან ბოლომდე ხელის გადაგრეხვის პრინციპზე. ოპოზიციონერი დეპუტატები გამარჯობას როცა ეთქოდნენ, ცდილობდნენ რომ მიკროფონი გამოერთოთ და გარეთ გაეშვათ. გამორიცხულია რომ ეს ქართულმა ხალხმა აპატიოს პირველ რიგში. ასევე მარტივად გამოჩნდა განსხვავება და დღევანდელი დღე იყო ნათელი წერტილი ამისა, იმიტომ რომ გუშინ რესპუბლიკის მოედანზე ვიხილეთ ჩვენ გამოუკიდებელი თავისუფალი საღი ადამიანები და დღეს ხედავ ჩვენ საქართველოს პარლამენტთან შეკრებილ ქართული ოცნების აქტივს, რომელიც ვერ პასუხობენ ჟურნალისტების დასმულ კითხვას, თუ რატომ არიან იქ. არა აქვს წაკითხული, უბრალოდ ზოგი დააშინეს, ზოგი მოისხიდეს და ასე შემდეგ ამის მიხედვით ჩაიყვანეს იქ, მაგრამ თავი არის ის, რომ საბოლოო ჯამში არჩევნებზე ის ადამიანებიც აღარ დაუჭერს ქართულ ოცნებას მხარს და მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, პროტესტები, მნიშვნელოვანია, რომ ბათუმშიც ეს პროტესტი არსებობს, მნიშვნელოვანია, რომ სხვადასხვა ქალაქებში არსებობს დედაქალაქის მსგავსად და უნდა შეიგნოს ქართულმა ოცნებამ, რომ დღეს ამ პროტესტს შეუერთდა დამოუკიდებელ საქართველოში დაბადებული ადამიანები ჩემი სახით, ვინც ვიცით დამოუკიდებლობის და თავისუფლების ფასი და ასევე მნიშვნელოვანია, ზურგს გვიმაგრებს ის ადამიანები, ვინც დამოუკიდებელ საქართველოში არ დაბადებულა, მაგრამ ეს დამოუკიდებლობა მოიპოვა, მათ შორის სისხლის ფასა და ჩვენზე კარგად არავინ არის ის დამოუკიდებლობის და თავისუფლების ფასი და ყველანაირ შემთხვევაში ჩვენ მივახწევთ მიზანს და საბოლოო ჯამში რუსული კანონიც იქნება გაწეული, რუსული ხელისუფლებაც იქნება დამარცხებული და რა თქმა უნდა რუსეთი იქნება გამქრალი საქართველოს, რუსული ხაზი საქართველოსში ვერ გაეულება. მადლობა ლევან გორგილაძე, სუსმენდით. ახალგაზრდები არიან ძალიან აქტიურები ამ საპროტესტო აქციაზე, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ბათუმში არის მათე ცენტერაძე, ის არის ახლა ჩვენთან ერთად. მათე, ჩვენ ნახეთ გუშინ მრავალათასიანი აქცია რუსთაველის გამზირზე. დღეს ხელისუფლებამ დაუპირისპირა მას ადმინისტრაციული რესურსი და იძულებით ჩაყვანილი ხალხი რუსთაველის გამზირზე. რას ეტყვით, რას ნიშნავს ეს? ნიშნავს თუ არა იმას, რომ საზოგადოებას უპირისპირებენ ერთმანეთს და თაობებს მათ შორის? გუშინ სამწუხარო ტელევიზორიდან უყურებდი იმ მოვლენებს, რაც ხდებოდა თბილისში და მართლა ამაყი ვიყავი იმით, რომ მეც იმ ხარეს ვდგავარ, საითაც ის ახალგაზრდები იდნენ და დღეს რადიკალურად შეიცვალა ჩემი გზნობები, რადგან დილიდან ვუყურებდი იმ ადამიანების სახეებს, რომლებიც მიყავდათ ძალით იქ, სადაც მათი ადგილი არ იყო და რეალურად გულწრფელად მართლა მეწოდება ეს ადამიანები და დღეს ვგზნობთ ახალგაზრდები იმ პასუხისმგებლობას, რომ მათი თავისუფლებისთვისაც ვიბრძოლოთ და ჩვენ ხშირად გვავიწყდება თუ რაც კარგავთ ამ რუსული კანონით. ეს არ არის მხოლოდ ევროპა და ევროპული მომავალი, ეს არის თავისუფლება და ჩვენ გვაქვს გული იმათგან განსხვავებით, რითიც ბოლომდე ვიბრძოლებთ და გვაქვს ენერგია, რომელიც არ დაგვგულის არასდროს და ბოლომდე ვიბრძოლებთ ჩვენი ევროპული მომავლისთვის. მადლობა ახალგაზრდების სახელით საუბრობდა მათე ცენტერაძე. ახალგაზრდები ამბობენ, რომ არ დაიღლებიან და უშრეტი ენერგია. ლელოს წარმომადგენელი ვაჟა დარჩია ახლა ჩვენთან ერთად. ვაჟა, რას ნიშნავდა დღეს ამ დოზით მობილიზება ადმინისტრაციული რესურსის და რეგიონებიდან ჩაყვანილი ხალხი? ხალხი მათ შორის, რომელმაც არ იცოდა რისთვის მიდიოდა. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ქართულ ოცნებას არც ისე კარგად აქვს საქმე? რა თქმა უნდა, პირველი არის შიში, რამაც აიძულა ქართული ოცნება, რომ თითქოს საქართველოს მოსახლეობისთვის კუნთები ეჩვენებინა და ჩვენ ყველა ვხედავთ ხარისხს, ხო? აქ ნებისმიერი ადამიანი დღევანდელ აქციაზე არის სპიკერი, ყველა მიცის რა საპროტესტებს და დღეს ნახეთ საჯარო მოხელეები, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ წავიდნენ აქციაზე, რომ მათ დაემუქნენ, უთხრეს, რომ არ მისცემდნენ ხელფას, გაათავისუფლებდნენ სამსახურებიდან და ეს არის ხარისხობრივი სხვაობა საქართველოს იმბოქალაქეებს შორის, რომლებაც ზუსტად იციან თუ რას ნიშნავს რუსეთი, რას ნიშნავს დაბრუნება წართულში და იმბოქალაქეებს შორის და იმ ხელისუფლებას შორის, რომელიც პირდაპირ რუსეთის დავალებას ასრულებს დღეს. სხვა რეალური ახსნა იმისა, თუ რატო აკეთებს ქართული ოცნება ამ ავტოგასროლებს თავისი მისამართით არ არსებობს. ამის ერთადერთი ახსნა არის ის, რომ ქართულ
უნდა ოცნება მიიღოთ დავალება პუტინისგან და იმ რესპუბლიკებისგან რეალურად რომელიც არის პუტინის მოკავშირე. დღეს საქართველოს პასუხი არის აი ეს და ყველა ეს ადამიანი, მათ შორის მესამე მოსმენა იქნება, ვეტოს დაძლევა იქნება, შეუერთება იმ რეალურ აქციას თბილისში, რომელიც იყო გუშინ 100,000ობით ადამიანს, რომელმაც ზუსტად იცის, რომ ეს ქვეყანა არ უნდა დაბრუნდეს წარსულში. მადლობა ვაჟადარჩიას უსმენდით, როგორც ხედავთ კადრშიც ალბათ ამ წუთებში იწყება საპროტესტო აქცია ბათუმში, აქ შეგრებილები არიან თავისუფალი მოქალაქეები, რომლებიც თავისინებით დაძალების, დაშინების და მოსყიდვის გარეშე მოვიდნენ დღეს ევროპის მოედანზე. მადლობა, ეს თამარ თედიაშვილი იყო ბათუმიდან.